এটা মনে করি আরো সকমী আদায় ছিলেন, সকলে আদায়েছেন, তাহলে তো সকমী আছে আমি ইসলামা তার দায়ী ছিলাম শেখা তলস রাশলা তার শেখা তলস আছেন আমার সাথে আদা ঔষধ থাকতেন খাওয়া আদা ঔষধ আমার শরীর থাকেন দেহ সুন্দর ამის კეთებ აღ მაგან მოაწერა ხელი პირდაპირ სოხუმის ჩაბარებას ახლა აი მითხარით ვინმე არა ვარ ამაში სწორი აბა მოაწერა ხელი თუ არა მაგრამ რომ ყველა შეიარაღებული ძალა ქართული გამოყანილიყო სოხუმში მოაწერა ამას ხელი ხო მოაწერა თუ არა ხელი რომ მთელი ტექნიკა გაყვანილი ყოფილიყო აფხაზეთიდან ხო მოაწერა თუ არა ხელი რომ არძიბა დაბრუნებულიყო სოხუმში მოაწერა გეკითხები ეხლა რას ყვირის რაზე მაგან ხელი მოაწერა ის შესრულდა შესრულდა და მორჩა. ანგრია და დახოცა. სპასაბრალეს. ხოდა იძახის რომ აი ესენი ოჩამჩირის ფრონტი არ მომეხმარა ვარ, არ შემოვიდენო დროზეო და ესე იგი ესენი მოღალატეები არის. ინფორმაციას არ აქვს ამის. თვითონ არის მოღალატე, მაგრამ ჩააბარა სოხუმი და ეხლა მაგას არ მივცემ ჩვენ საშუალებას რომ ჩააბაროს ეხლა ოჩამჩირის რაიონი. მაგას არ მისნებას არ მივცემ. და იმასაც დავებრუნებ. თუ ჩვენ ერთად ვიქნები. სწორია. აი გეუბნები. მე არ მოშორდები აქ შეიძლება ესე იგი სულად ვიქნები.